მოკლედ დაგიბრუნდით ზურფასო ტელემაყურებლობა შემოგიერთით გრძელდება გადაცემაში უოტყვი ქუთაისში და როგორც დაგპირდით სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით თქო ასე რომ გამოვიყენოთ თითოეული წამი ნაყოფიერად და გაგაცნობთ გადაცემის სტუმარს დავით კუხიანიძეა დღეს გადაცემის სტუმარი და მე დარწმუნებული ვარ ბევრი თქვენთაგან იცნობს დავით კუხიანიძეს ასე რომ ლოგიკურია ხო ის თემა დავით უნდა მიხვდნენ წესით და რიგით რა მოტივით ხართ დღეს მოსული მოგესალმები ალბათ გამარჯობათ დრიფტი რალი ავტომობილები პირდაპირ ასოციაციას აღძრავს ხოლმე თქვენთან და ეხა ძალიან კარგი სიახლე უნდა გავაცნოთ ფართო მასებს 2 მაის ქუთაისში დრიფტის გრანდიოზული შეჯიბრი გამართება ძალიან მაცდუნებლად ჟღერს ძალიან ამაზად მეთუმეტეს 2 მაისია და ქალაქს გჭირდება ბევრი ღონისძიებები სწორედ ამ დღეს მაგრამ ალბათ ამ თანხმები რომ მხოლოდ 2 მაის და ესე ცენტრალურ და განსაზღვრულ დღესასწაულებზე არ უნდა ხდებოდეს ხო ესეთი აქტივობები მოგესალმები შუადღე მშვიდობისა და შემდგომ მიმოვიხილოთ ეს კარგი ამბავი მოგესალმებით მიმესალმებით თქვენს მაყურებელს ესე იგი მართლაც რომ კარგი ამბავია მათთვის ვისაც უყვარს ავტომობილები და ავტოსპორტი იმიტომ რომ ყველაფერი ჩავდეთ რომ ქუთაისობის კვირეულს კვირილობის კვირეულს გაგვიმრავალფეროვნებინა ხო გაგვიმრავალფეროვნებია და ეს ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ ქუთაისობის დღესასწაულში ძალიან ბევრ თულ საკითხს დაუდექით წინ იყო გზის გადაკეტვის პრობლემა იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ქუთაისში ძალიან ბევრი ქუჩა კეთდება ახლა ცენტრალური ქუჩები ამიტომ კი ამიტომ ცოტა ისეთი სიტუაცია გვაქვს ამდენი გადაკეტილი ქუჩა ამდენი სარემონტო სამუშაოები პლუს იქ კიდე გადაკეტილი ქუჩა იყო ნუ ამაზე საუბარი თუმცა ამ აბაშიძის ქუჩას პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას აქ შემოსავლელი გზა და ანუ პრობლემა არ იქნებოდა ეს და ანუ საბოლოოდ საპატრულო პოლიციამ დადებითი გადაწყვეტილება მიიღო, მადლობა მათ, საკმაოდ ისეთი კი ძალიან ეცადეს რომ მაქსიმალურად უსაფრთხოება გამოეყოს ეკიპაჟი, იმიტომ რომ ეკიპაჟები მოგეხსენებათ ყველგან არის დამდგარი, სადაც გადაკეტილია ქუჩები და უთითებენ მოძრაობის წესებს ადამიანებს. ასევე გადავწყვიტეთ რომ რაღაცა ისე პირდაპირ მივედით მერიაში პირდაპირ ესე გადაწყვეტეთ და მიხვედით. კი, გადაწყვეტეთ და მივედით, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში იცით რა ხდება ხოლმე ხანდახან. ანუ ინფორმაციის ნაკლებობაა რა, ანუ იქამდე ვერ მიდის ეს ინფორმაცია, რაც გინდა რომ მიიტანო, ხო? თუნდაც მერამდე, თუნდაც მერის მოადგილეებამდე, ანუ კი, კომუნიკაციის დეფიციტი. კი, არის გარკვეული დეფიციტი, როცა შენ წერ რომ გინდა საავტომობილო შეჯიბრი, იქ შეიძლება ვიღაცას ეგონოს რაღაცა მცირე მასშტაბიანი შეჯიბრი. და ჯობია ხოლმე რომ პირდაპირ აუხსნარ ამ ხელა მასშტაბების რა საქმეს აკეთებ, რას აკეთებ, რომ რეალურად უფრო მარტივად მიიღონ გადაწყვეტილება. ქუთაისის მერიაში ვიყავით, აუხსენით სიტუაცია, აუხსენით რომ ამდენი რამე მზადდებოდა იმისთვის, რომ გვირილობის კვირეული უფრო მაგარი ყოფილიყო და დიდი მადლობა მათ, იმიტომ რომ ყველანაირად მზადყოფნა გაგვიცხადეს. და მოკლედ ქუთაისის მერია ყველანაირად გვიდგას, ყველანაირად გვიდგას 2 მაისის შეჯიბრს გვერდით. კი ბატონო, მადლობა მათ. ასევე ძალიან დიდი მადლობა ყველა სპონსორს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი დაინტერესდა, ბევრი კომპანია დაინტერესდა იმისთვის, რომ ამ დღეს შემდგარიყო ეს შეჯიბრი. დიდი ხანი იყო, ანუ რამდენიმე წლის პაუზის შემდეგ მოხდა, რომ იქ პარლამენტის ყოფილი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე გვეძლევა იმის საშუალება, რომ შეჯიბრი ჩავატაროთ. მანამდე 3-4 წლის წინ მქონდა ჩატარებული, როდესაც პირველად ვიწყებდით ამ სპორტს და მაშინ ცოტა სპორტის სხვა სახეობა გქონდა და არც რაღაცა სპონსორებზე იყო მაშინ მანდამაინც საუბარი და არც რაღაცა ჩვენი თუ უფრო რაღაცებს ვაკეთებდით და ჩვენი გამოცდილებიდან იმდენად ბევრი იყო ხოლმე ამ კონკრეტულ ლოკაციაზე მაყურებელი რომ ყოველთვის ჰქონდა ინტერესი რომ კიდე ამ ადგილზე ჩაგვეტარებია შეჯიბრი იმიტომ რომ აქ არის დასახლებული პუნქტებია კი თუნდაც ავტოკარხნის დასახლება, თუნდაც აქეთ ბუხაიძის დასახლება, ყველგან ბინებია და მაცხოვრებელი არის ძალიან ბევრი და როგორც კი ხმას გაიგონებენ გაიციან ხო რა შეასრულებს დრიფტკარების ეგრეთ წოდებულის უკვე ყველა მიცის იქ რა ხდება და ყველა საინტერესებს და ზოგადად
თვითონ ამ სპორტისადმი ინტერესი ქუთაისში არის ძალიან დიდი და რა თქმა უნდა რა ტიპის ხელშეწყობა გჭირდებათ უფრო მეტად? აი რომ აი ეს აუცდეთ და უფრო გლობალურ პრობლემების გადაჭრაზე რომ ვისაუბროთ. რა ტიპის ხელშეწყობა ამბობთ რომ ტრენდულია, მოდურია, მოსწონთ ინტერესია? გლობალური პრობლემა იმდენად დიდია რომ ცოტა რთული იქნება მაგ თემის მოგვარება, თუმცაღა მაშინ მდგომარეობს ეს ეს არის პირველ რიგში რაღაცა პატარა ავტოდრომივით ადგილი, სადაც აი ავტოდრომსაც ვერ დავარქვენდი, ანუ ელემენტარული ადგილი, სადაც იქნება გარკვეული კვადრატობაზე დასხმული ასფალტი და უბრალოდ ეს ადამიანები, ვინც ვისაც ეს ბუნებრივი მოთხოვნილება, ადრენალინი და მე უწევთ ხოლმე ქუჩაში ამ რაღაცების დაკმაყოფილება, რომელიც ხშირ შემთხვევაში ყოველთვის ქმნის პრობლემას და ყოველთვის ჯობია რომ და ყოველთვის ასე ხდება, ზოგადად სპორტსმენი აღ მაგალითად რუსთავში, როდესაც შედის და ავტოდრომზე იმ თავის ენერგიას ხარჯავს, იქედან გამოსულს არანაირი სურვილი არ აქვს რომ კიდე რაღაცა ქალაქში ან აუჩქაროს ან მანევრი გააკეთოს რამე. სულად დაცლილი, ბედნიერი და დაღლილი გამოდის ისეთი, რომ არანაირი სურვილი არ აქვს რომ ქალაქში რაღაცა ვთქვათ ჩხარაიაროს ან რაღაცა მანევრი გააკეთოს. ანუ ეს პრობლემა არის და ყველგან არის, არა მარტო ქუთაისში. მაგრამ ქუთაისი ამ შემთხვევაში პიონერი ხო, რა დაშავდა? კი ბატონო, ესე იგი საქართველოს საავტომობილო ფედერაციის ხელმძღვანელობა შეიცვალა. ახალი ხელმძღვანელობის ხედვები ბევრად განსხვავდება ძველისგან და პროგრესულია. კი ბატონო, ძალიან პროგრესულია, უკვე ძალიან ბევრი საინტერესო ცვლილება აქვს შეტანილი და მიმდინარეობს მუშაობა ამაზეც, რომ საქართველოს ყველა დიდ რეგიონში იყოს რაღაცა პატარა გამოყოფილი ადგილი, სადაც ეს ადამიანები შეიკრიბებიან, იქ დახარჯავენ თავის ენერგიას უსაფრთხო გარემოში და ქალაქში, რა თქმა უნდა, აღარ მოუწევთ ვერ 200 და 250 ლარიანი ჯარიმი. ძალიან შორეულ პერსპექტივაში არ მომწონს. იმედი გვაქვს, იმედი გვაქვს, რომ მალე იქნება. თუმცა ჯერჯერობით 2 მაისი ახლოვდება და რა გრანდიოზულ სანახაობას პირდებით? აბა, ვისაუბროთ ხო უშუალოდ 2 მაისზე. ესე იგი, მასშტაბები იქნება საკმაოდ დიდი ამ შეჯიბრის. ველოდებით ბევრ სპორტსმენს საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან, გავზარდეთ საპრიზო ფონდიც, ვცდილობთ რომ ვიზუალური მხარე იყოს ძალიან მაგარი. ცოტა ეხა უკვე პრობლემები იყო ფინანსური, რომ ვთქვათ პრო კლასის საქართველოს ჩემპიონი ჩამოგვეყვანა მაგალითად, იმიტომ რომ იქ ძვირადღირებული ავტომობილი, იმის ავტომობილის ხარჯი, ახალი საბურავები, მეორე საბურავს ვერ დააგებ, იმიტომ რომ 6.2 ლიტრი როცა გაქვს ძრავი და იმას მოაცურებ, შეიძლება ერთ მოცურებაზე გაგისკდეს მეორადი საბურავი, ამიტომ ახალი საბურავები უნდა და ну его გარკვეული რაღაცა რისკები, გარკვეული პრობლემები, თუმცა დღესდღეობით ყველაფერი მოგვარებულია ფაქტიურად შოუს სახით. გვეყოლება რამდენიმე ავტომობილი პრო კლასის, ერთ-ერთი იქნება ვახო ხურციძე, რომელიც საქართველოს მოქმედი ჩემპიონია და ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს და ვისაც უყვარს ავტომობილები, ყველა მიცის ახლა ვახოს შესაძლებლობები და იცის რა შოუ შეიძლება ვახომ დადგას იქ. ასევე სრული მზადყოფნა ჰქონდა გამოცხადებული მევლუდ მელაძეს ჩამოსვლისთვის, თუმცა ძალიან ცუდი შემთხვევა მოხდა, დაეღუპა შვილი ავტოსაგზაო შემთხვევაში, ზუსტად ისეთ სიტუაციაში, რომელსაც თვითონვე ყოველთვის მთელი ცხოვრება ამბობდა, რომ სიჩქარე არ შეიძლება, სიჩქარე არ შეიძლება, მაგრამ ну мохта ასეთი რაღაცა. ამიტომ ელუძე ჯერ არ ვიცით როგორ იქნება და რანაირად იქნება, თუმცა მთელი საქართველოს ავტოსპორტი და მთელი ვინც საქართველოსში ავტოსპორტში რაღაც სიტყვას ამბობს, ყველას მზადება აქვს გამოთქული იმის რომ საქართველოს იყოს. კი, დრიფტის მოყვარულები. კი, რა თქმა უნდა. მოდით ასევე მონაწილეთა რაოდენობა თუ იცი ამ დროისთვის. მონაწილეობა რეგისტრაცია როდის იწყება? რეგისტრაცია ჩაერთოს, რა კრიტერიუმებს უნდა აღმოყოფილიყოს? ანუ ჩვენ ვართ საკმაოდ ძლიერი კლუბი, რომელიც თანამშრომლობს მთელ საქართველოსში კლუბებთან. ერთ-ერთი არის BMW Club Georgia, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც საქართველოსში ესეთი ხურვალე და ძლიერი შეჯიბრებები, ივენთები, BMW-ს ფესტივალი მათ და საკმაოდ მასშტაბური ეს BMW-ს ფესტივალი, ინოვატორია რა ამ სფეროში ერთ-ერთი და ძალიან მეგობრები ვართ, მეგობრული ურთიერთობა გვაქვს.
Ქედანაც ჩამოდის ბევრი ავტომობილი, ის თვითონ კლუბიც მოდის ჩვენთან და ვცდილობთ და ვეცდებით, რომ მაქსიმალურად კარგი სანახაობა შევთავაზოთ მაყურებელს. Და რაც შეეხება რეგისტრაცია, აუცილებელია გაიარო როდემდეა ეგრეთ წოდებული ბოლო ვადა წყალებში და ასაკობრივ ზღვარს თუ ითვალისწინებთ. კი ბატონო, ანუ რაც შეეხება რეგისტრაციას, მაგიტო მოვაყოლე წახან BMW-ს კლუბი. BMW-ს კლუბი ატარებს საქართველოს ჩემპიონატებს, როგორც პრო კლასში, ასევე მოყვარულთა კლასში. ჩვენ ვცდილობთ, რადგან ქუთაისში არ არის შესაბამისი არც ინფრასტრუქტურა, არც გზა არ აქვს შესაბამისი, სადაც ვთქვათ პრო კლასის ავტომობილები ივლიან, იმიტომ რომ იმას გარკვეული გაშლილი სივრცე უნდა, გარკვეული მოსახვევი უნდა, ორი ავტომობილი ამ ხელას ეჩქარეთ ერთმანეთს, ანუ დრიფტის შეჯიბრის შეფასება ხდება რამდენიმე პუნქტით. არის ვთქვათ დახაზული გზა, კლიპინგ პოინტები, რომელიც პირველმა დრიფტერმა აბსოლუტურად სიზუსტით უნდა გაიაროს და მეორე დრიფტერი, რომელიც არის მიმდევარი, ანუ ეცვლებიან თითო იმაში ერთმანეთს, ამ მიმდევარმა რაც შეიძლება ახლოს უნდა მიყვეს. ანუ იმარჯვებს ის, ვინც რაც შეიძლება ახლოს მიყვება, რაც შეიძლება მეტი კვამლი აქვს, მეტი სანახაობა, ამიტომ საკმაოდ რთულია მის ჩატარება და გარკვეული უსაფრთხოების ზომებია, რაც აუცილებელია. მაგალითად, ბეტონის მოაჯირები და იმდენად დიდ ხარჯთანაა დაკავშირებული და იმდენად დიდ სამუშაოსთან, რომ რაღაც ბეტონი, ეს უსაფრთხოების თემა პრო კლასის, რომ ჯერჯერობით ჩვენთან ძალიან რთული იქნება ყველაფრის მოხერხება. კი, თბილისში მეტია, რა თქმა უნდა, ბიუჯეტები და იქ უფრო აძლევენ თავ საშუალებას, რომ ეს ყველაფერი მოამზადონ. ჩვენთან შედარებით ნაკლები ხარჯი გვიწევს ამ უსაფრთხოების მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ვატარებთ სამოყვარულო კლას. სამოყვარულო კლასში წყვილებში რბოლა არ უწევთ, უწევთ რომ რაღაცა გარკვეული დრიფტის ელემენტები გააკეთონ, რომელიც არ მოიცავს რაღაცა განსაკუთრებულ სიჩქარეს და არ არის რაღაცა იმის საფრთხე, რომ ვიღაცა ამითი დაშავდეს, მაქსიმუმ დაუტრიალდეს ავტომობილი ან რაღაცა, თუმცა ჩვენ იმის უსაფრთხოებას, რაც ჭირდება, რა თქმა უნდა, ვიცავთ. ველოდებით საკმაოდ ბევრ მონაწილეს, იმიტომ რომ ეხა დღე-დღეზე უკვე დღეს ან ხვალ გამოვა ახალი პრომო ვიდეო ჩვენი. საკმაოდ საინტერესო, ეს გავრცელდება სოციალურ ქსელში და რეკლამდება. უკვე გამოგვითქვეს სურვილი თბილისიდან, გორიდან, ბათუმიდან მონაწილეებმა, მოკლედ ველოდებით. შეზღუდული არ არის რა? არანაირი შეზღუდვა არ არის. გვაქვს გარკვეული რეგლამენტი, რომელსაც ვთქვათ სპორტსმენიც უნდა აფასებდეს და რაღაცა იქ ელემენტარული დათვალიერების დროს, მაგალითად ავტომატიკა Honda Fit-ით არ უნდა მოვიდეს დრიფტზე გამოსასვლელად, ანუ რაღაცა ის ავტომობილი უნდა უწყობდეს ეს ხელს, რომ ელემენტარული მანევრები, ხო, ელემენტარული მანევრები შეასრულოს და არ იყოს საერთოდ ისეთი კლასის ავტომობილი, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს ამ ყველაფერთან. და სხვა არაფერი. ვისაც სურვილი აქვს და ფიქრობს, რომ ასაკზე საუბრობდით, იქნებდა ასაკზე, რა თქმა უნდა, უნდა იყოს სრულწლოვანი, რომ საჭესთან დაჭდეს. ნუ შეიძლება ფლობდეს ძალიან კარგად, მაგრამ სრულწლოვანი არის, გარკვეული ლიცენზიები არის, რომელიც გაიცემა არასრულწლოვნებზე, ოჯახის და მშობლების ხელმოწერით. ანუ იმას არ უწურავთ არასრულწლოვანს? არა, რა თქმა უნდა, არ უწურავთ. ვისაც ეს ლიცენზია აქვს სპორტული, ის ჩვეულებრივი ლიცენზია, იმით ქუჩაში გადაადგილება არ შეიძლება, მაგრამ შეიძლება სპორტულ შეჯიბრებზე ნებისმიერ მერზე გამოსვლა არანაირი პრობლემა არ არის. მაგასაც მივესალმებით პირიქით. და მივესალმებით, რომ ის ადამიანები, ვინც თავის მეგობრებში ამაყობენ, რომ აი ნახე მე რას ვაკეთებ, როგორ მოვაცურე მანქანა და ასე შემდეგ და ქუჩაში გადაღებულ ვიდეოებს ანახებენ ერთმანეთს, მოვიდნენ და აი იქ უსაფრთხო გარემოში შეჯიბრის სახით შეჯიბრონ ერთმანეთს და აი იქ ვანახო უკვე ის რა შეიძლება და ვინ როგორ აცურებს საკეთიკეთ, იქ შეიძლება ფართო აუდიტორიას ანახონ. და საერთოდ დრიფტის ფედერაციასაც ვისაუბროთ, ხო? თქვენს აქტივობებზე ვისაუბროთ, თქვენს წარმატებებზე და თქვენს გამოწვევებზეც. კი ბატონო, ვისაუბროთ. ესე იგი, ყველაფერი დაიწყო რაღაცა ჯერ კიდევ წლების წინ ტელეფონით გადაღებული ვიდეოდან, რომელშიდაც ხსნიდი რაღაცა ავტომობილის თვითონ რაღაცა ტექ რაღაც ავტომობილის რაღაცა ტესტ დრაივს რაღაცას ვაკეთებდი, მობილურით ვიღებდი თან ყველაფერს და
Mere garkovuli mis mere miuedi tikandero dghes ukve comedy show-s tsnobili msakhrebobi chamoqvaws maksimalurat magari gadageba gvaq rats vtkat sakartvelos mashtabeb sheepereba ra anu ძალიან ნიჭიერი გუნდი გყავს, გადამღები გუნდი, რომელიც ძალიან მაგარ პროდუქტს ქმნის, რეალურად ერთად ვაკეთებთ ამ ყველაფერს და საკმაოდ ისეთი ხედვა აქვს, რომ რასაც ვაკეთებთ, უნდა იყოს ან არ უნდა იყოს, ან თუ იქნება, უნდა იყოს კარგი და უნდა იყოს საუკეთესო. კი ბატონო, ამიტომ ძალიან მაგარი ახალი პრომო გვაქვს გაკეთებული, ფაქტიურად მზად არის თავის გახმოვანებით და ყველაფრით. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ რაღაცა ჩოვლებრივ საავტომობილო პრომოს არ გავს. და ცოტა სხვანაირი აზრია ჩადებული, იმიტომ რომ არა, ჯობია რომ უყუროთ, ანუ ყურებს დროს ხშირია ხოლმე რა, ზოგადად რომ რაღაცა ვიდეოს რო ნახავენ, იქვე უნდათ რომ რაღაცა ან დრიფტი ჩანდეს შიგნით, რადგან იმას ეხება და წერენ რატო არ ჩანს, ან რაღაცა სწორედ მანდ აი რომ დამთავრდება ვიდეო და ვიღაცებს რაღაცეები კითხვები გაუჩნდება, იქ ეგრევე ცემთ ამ კითხვებზე პასუხს ვიდეოს ბოლოს. ამიტომ მაგას ცოტა ისე ხილავს ვიდეო დღეს უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ვიდეო დასრულდეს. რამდენიმე კადრი არის იქ, რაღაც ხმები, რაღაცეები დასაბალანსებელი, კი ბატონო. და ან დღესღამით, ან ხვალ უკვე პრომო ვიდეო გავრცელდება, რომელიც საკმაოდ ისეთ სახალისო და კარგი. უნდა გამოიწვიოს. ზოგადად იცით როგორ რაღაცა, ანუ ჩვენი დაკვირვებიდან გამომდინარე, აი რაღაცა ძალიან თუ იფიქრებ, ძალიან რაღაცა კრეატივზე რო იფიქრო, შეიძლება ძალიან მაგარი პროდუქტი დადო, რომელსაც უცხოელები მოიწონებენ და იტყვიან, რომ ვა, ამგეს რა მაგარი რაღაცა უფიქრიათ, მაგრამ საქართველოში რატომღაც ზედმეტად კრეატიულ რაღაცას მანდამაინც მომხმარებელი არ ყავს რა. პატიობენ ზედმეტად კრეატიულს. როგორი რაღაცა იცით, აი ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვით. შეიძლება დადო რაღაცა ძალიან მაღალი ხარისხის რაღაცა. საოცარი ფილმი, რომელსაც მთელი ფსიქოლოგია უნდა რომ ჩაწვდეთ, არის რაღაც საოცარი, მაგრამ შეიძლება რაღაცა მარტივი კომედია დადო ჯიმ კერის მაგალითად, ზოგადად ვამბობ, ან შეიძლება ვიღაცა უფრო სომეხი რეჟისორის ვიღაცის რაღაცა სულელე შეიძლება დადოს და შეიძლება მოგვეწონოს ეს ქართველებს. ქართველებს განგვიხილავ ახლა ფსიქოლოგიურ წრილში ხა? არა, უბრალოდ დაკვირვებიდან, ანუ სისულელეებია, თუ შეხედავთ დღევანდელ ბაზარსაც, რაც თუნდაც ტელევიზიაში, თუნდაც სოციალურ ქსელში, რაც რეიტინგულია, ძირითადად არის სისულელე, ანუ თუ მინდა რომ ეხა თქვენი ეთერით გავხდე რეიტინგი, რაღაც დებილობა უნდა გავაკეთო რა, ესე გამოდის და უფრო ყურებადი იქნება, ვიდრე ის რომ რაღაცა იმაზე ვისაუბრო უსაფრთხოებას და რაღაცაზე. ეხა აგრო მოვიტანო რაღაცა მანქანა რომ შემოგვაყვანა მეხუთე სართულს და მოგვეფუტიებიან რაღაცა, ბეკლო უფრო საინტერესო იქნებოდა. კი ან მე რომ ამოსულიყავ ეხა და მანქანის კარები რომ ქონოდა ასე, არაფრის გამო პრეს დაზეყო. სწორად დავით, ჩემ ბატონო. ამო, შემდეგზე წამოვიღოთ ავტომობილის კარებს. ამცინებლად. იმედი ეს რაღაც ძველი ავტომობილი და ახალი ავტომობილი მარცხის შემდგომა კარი არა, ხო? ხო, არა, ახალი. უფალმა დაგო. თქვენ მოხსნი და ამოვიტანო და ჩავალ და დავა. ამცინებლად, მიმახსოვრებ იცოდეთ. დავაკეთოთ, საინტერესო იქნება. დრიფტი და ქალი. ქალი და დრიფტი, ჯერ ქალი და საჭე. კი, თავიდან საჭე და შემდგომ დრიფტი. დავიწყოთ ქალი და საჭე და მე დავიწყოთ ქალი და დრიფტი, როგორ მიყურებს ცოლი ნახე. ხო, მეუღლეს არ გინდა, მშვენიერ მეუღლეს აწყენინო თუ გულწრფელი იქნები? მე გულწრფელი ვიქნები, რა. მე ვარ გეწყინოს. გულწრფელი ვიქნები, ანუ მშვენიერად შეუძლია ქალს მართოს ავტომობილი, ამისი დასტურიც არის, ვთქვათ, ჩვენი მეგობარი სოფი ხოჯავა, რომელიც დრიფტერია, საკმაოდ წარმატებული და ასპარეზობს და ნუ არანაირი პრობლემა არა ქალის საჭესთან. უბრალოდ ხშირ შემთხვევაში ხდება დაბნეული ქალის საჭესთან. ანუ ვინაბნევს? აა, არის ვინაბნევს და რატო იბნევიან? არის გამოცდილი ქალები, რომელიც კაცზე კარგად მართავს ავტომობილს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ისე ასეთ დაკვირვება გვაქვს, რომ როდესაც ავტომობილი წინ მიდის, გამოცდილი მძღოლი ყოველთვის ხდება, რომ ქალი ზის საჭესთან. მე არ ვარ მძღოლი, მაგრამ მეც ხდები ხოლმე. ანუ ძალიან მარტი ყოფილა ხოლმე შემთხვევა, რომ ისეთი რაღაცა გაუკეთებია, რომ მიფიქრა, რომ კაცია, უბრალოდ ქალია და ყოფილა კაცი და კაც გაუკეთებია ასეთ სისულელური მანევრი რაღაცა, მაგრამ შემთხვევაში ძალიან ესე იგი
გონება გაფანტული მანევრები ჩვევიათ რა და ეთყობა რაღაცა რაღაცა არის ეთყობა ან რაღაცაზე ფიქრობენ შეიძლება მაკიაჟზე ფიქრობენ შეიძლება სარკეში ყოველგვარ ვიზუალურ ხარაზა ხო რაღაცა ხდება მაგ მხრივ ანუ ფიქრობ რომ ქალები მხოლოდ მაკიაჟზე ფიქრობენ და ეგ არის იქნება მარტო მაკიაჟზე არა ბევრ ამაზე ფიქრობენ ძალიან ბევრ ამაზე ფიქრობენ და იმაზე ფიქს ვეღარ ასწრებენ ეგ უფრო ყველაფერი გაც სარკეებში იყურონ იქ უკან გახე თუმცა რა თქმა უნდა ყველას არ ეხება აი მაგალითად გულწრფელი რო ვიყო გუშინიყო თუ არ მეშლება აღმაშენებელზე მოვდიოდი და აშკარად წინ ავტომობილი რაღაცა შუაზოლში იდგა და ვერც სიგნალით გადავიყვანე ვერც შუქით გადავიყვანე და უკვე როცა დავეციე შევხედე აი როგორ გითხრათ სავარძელი მანქანის სავარძელი რო ბოლონდე ამოციო და მიციო საჭესთან აი საჭერო აგერა აქ აი ზუსტად ხო ზუსტად ამ პოზაში იჯდა ქალი და ეს ლაბორატორიისთან ხოთ აგერთმო ის რა ქვია საქარემინა ამ საქარემინას და ასე დაძამული ატარებ და ხა იმას ვერაფერს ვერ უზამ ხა იგი უეჭველი დაძამული ვლის პირველ რიგში ავტომობილზე მამაკაცი არ გინახავს მსგავს პოზაში ძალიან ბევრი ძალიან ბევრი მინახავს ქალებზე თუ გავაკეთე მამაკაცებს ბევრი ისეთი ის გვაქვს საჭესთან ჯდომის წესი მაგ წესებზე ბევრი ვიდეოც არსებობს ზოგი არის რომ ესე ხო არის მაგალითად ეს ხელს წევთ ხოლმე რა ხშირ შემთხვევაში როდესაც ხელა მითუმეტეს ფანჯარას ჩამოწო და ხელი გიდევს რა რა ხა ქუთაისელი თუ არა და პატარა XP ატიყავს და რაღაცა ყავს ვიაი რომ არ უხდება მარტო ხელის დადება არის შემთხვევები ახ მაგალითად აღმაშენებელზე დავინახე ის XP ატიც იმ ხელაზე ქონდა ეს გადმოდებული რომ მოსახო ჯოშავ და კიდევ გადმოვარდა მაგრიდან 100 წელი ქონდა გადმოდებული ასე იყო აქამდე იყო მანქანა და არა ასე და რა XP-ს ეგ მანევრი ხო რომ დამინახე თო რა ანუ იმას ეუნება მაგ დროს და კომპოზიციები ქონდა აი რამდენი ეს დამინახეს ხო არის რამდენი კომპოზიციები რა ქონდა ჩართული მანქანა კომპოზიციები ვეღარ მოусმინე იმდენად აფთოვანებული ვიყავი მისი ამ მანერით არის მაგალითად უყვარს ზოგს ჩაწოლილი ტარება ავტომობილის BMW-ს მძღოლებს განსაკუთრებით რომ იმდენად ჩაწოლილები ზიან რომ აი მართლა შუბლი ეს უჩანთ მარტო აა ეს რანაირად უყურებენ იმისიგეთ საჭეს და წინ რა ხდება არ ვიცი მაგრამ ნუ ალბათ რაღაცა აი BMW-ს მძღოლების ფსიქოლოგია მე მოვიხილეთ გადავიდეთ Mercedes-ზე ხო სოგადად BMW-ს მძღოლების ფსიქოლოგიას ასე მარტივად ვერ მივხვდებით. ეგ არის ცალკე რაღაცა არის ეგ. ცალკე არტია. თან ყველა რაღაცნაირად ერთმანეთს გავს ხასიათით და ყველას რაღაცა საერთო აქვს BMW-ს მძღოლებს. პრინციპში ყველა ერთმანეთს იცნობს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ბუშტება და მოტორისტებთან ვერ ეგენი აქვს, რა ქვია. ხო არა. ამბობთ რომ როცა დავიწყე BMW-ზე საუბარი და კი მართალი აღარ ამყავს ბევრი ხო და მაგიტო დავიწყე უბრალოდ მოწოლები ახ აქციას ვერ გაგემართავ და რეაბილიტაცია მიდის მაგრამ არა შეიძლება გაბრაზდნენ იმიტომ რომ სიმართლეა რა ანუ მეც მყავდა სულ BMW-ს ფირმის ავტომობილი მყავდა სანამ კიდე რა მოვკვდი მანქანაში ხო რაღაცა მართლა აქვს საერთო და ხშირ შემთხვევაში ნებისმიერ პროფილექტიკაში სადაც არ უნდა შევიდეთ თუნდაც მოტორის ხელოსანთან ხშირ შემთხვევაში შეგხვდება BMW იმიტომ რომ ნაკლებად რესურსი აქვს და ყველას გონია რომ ეს ავტომობილი უნდა იყიდოს და უნდა ჯოროს და არ მოვა რაფერი ზუსტად ეს სიტყვა ჯორო სხვანაირად ვერ აღვწერ მაგრამ მოზდის, იმიტომ რომ როცა გინდა რომ ავტომობილი ეს სწრაფად ატარო, რაღაცები აკეთებიო, აბუქსაო, ის იმას უნდა ქონდეს შესაბამისი რესურსი და ახლა 9 მილიონი როა გავლელი ავტომობილს და აქ ჩამოვიყვან, ჩამოყრით და სვეჯი გგონია და ის ახალი გგონია, ის ცვეთადი ნაწილებია, ფუჭდება და ვერაფერს როგორ ზამთ. ახლა Mercedes-ის ძროსა. Mercedes-ს რა დავიწყოთ, რამდენი ეთერი დაგჭირდება ყველა. მოდი Mercedes და BMW, ალბათ ესეთ კონკურენტუნარიანი ორი. კი ბატონო. ანუ ხო, საქართველოში რომელიც ყოველთვის ეჯიბრება ერთმანეთს. კი. Mercedes-ის მეპატრონე, ანუ ადამიანი რომელიც ყიდლოს Mercedes-ს, ყველა შემთხვევაში მოგებულია რა. რას გოლისხმობ? დიხმარა, მობეზდა და გაყიდა ტაქსი ვიღაცას დაჭირდა რა. ანუ ყველა შემთხვევაში ვიღაცას ჭირდება. ან თვითონ თუ ტაქსი, ეგრევე სკაფან და ეგრევე მუშაო, ბრავო, ფულს აშორნია და BMW-ს რომ ყიდლო უნდა იყიდო, ამას ვინმე თუ იყიდის მე ერთ წელიწადში. მე, იმიტომ რომ
ნაკლებად აქვს რესურსი, მithumetes BMW-ზოლები ისახმარობენ თავის ავტომობილებს, რომ ნუ შე შემთხვევაში აღარ ეყიდება ეს ავტომობილი. საკუთარ ორგანოებსაც კი მეშრობიან ხო, რისკის თუ არ წინავენ საკუთარ ორგანოებს, ხო. კი, არის გარკვეული. Mercedes-ის მძღოლები უფრო დონის მანერა როგორია, შესაძლოა. თვითონ ავტომობილი Mercedes-ი BMW-სგან განსხვავდება, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ მე ის მყავდა ან ეს მყავდა, უბრალოდ არის რაღაცა მოდელები, რომელშიდაც ხასიათის მიხედვით რა, ანუ ადამიანის ხასიათზე ეს ავტომობილები მორგებული. ვისაც ახლა უყვარს სწრაფი მანევრი, უყვარს გაქცევა, გამოქცევა, იმისთვის რაღაცა შეიძლება BMW-ს M5 იყოს მისაღები ავტომობილი. ვისაც ვთქვათ, არ უყვარს ეს მოცურებული ავტომობილი და უბრალოდ სიჩქარე უყვარს, შეიძლება Mercedes-ი იყოს 5x5 AMG იმისთვის მისაღები. მაგრამ ის ფაქტი, რომ Mercedes-ი მეტი მარტივად შესანახია, ნაკლებად ცვეთადია და არის, აი როგორ გითხრათ, BMW თუ რაღაცა BMW, ვიღაცა იმას ახლა BMW-სიც აქვს, BMW თუ გვაძლევს იმის საშუალებას, რაღაცა უხეშად ვიაროთ, რაღაცები ვაკეთოთ იქ, სრულად გავთიშოთ მოცურება, უსაფრთხოება, ანუ სრულად შევთ BMW-ზე უსაფრთხოებას, ხო? აი რაღაცა, ანუ Mercedes-ის ქარხანა არ გაძლევს, ქარხანა რა, ეს Mercedes-ის წარმოება არ გაძლევს. არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ შენ სრულად გათიშო მოცურება, უსაფრთხოება, რაც მანქანას აქვს, ავტომობილს და არ შეწირო ორგანოები. ანუ ამის საშუალებას არ გაძლევს Mercedes-ი რა, გარკვეულ უსაფრთხოებას მაინც შენ რაც არ უნდა გათიშო, მაინც იტოვებს, რომ იქ რაღაცა არ გადავარდე და რაღაცა არ მოგივიდეს. რა თქმა უნდა, სპორტულ მოდელებს არ შეეხება Mercedes-ის სპორტულ მოდელებს, იმიტომ რომ სპორტულ მოდელებს შედარებით ითიშება ყველაფერი, იმიტომ რომ ისე ჭირდება. Porsche და Audi შემდგომ ვიზიტზე მიმოიხილოთ, ხო? და ჩაინიშნეთ. კი ბატონო. აუცილებლად მიმოვიხილოთ და მოდი აქვე მითხარია, როგორ ფიქრობთ ჩვენ ცხოვრობს საქართველოში არსებულ ეგრეთ წოდებულ ცხოვრობს თუ შევაფასებთ. მომდის მიმდევრები არიან უბრალოდ თუ ძალიან კარგად იცნობენ თითოეულ ავტომობილს, მის შიგთავს, მით ხასიათს, მათ რისკებს და ამის შემდგომ ხდება მათი შეძენა. როგორ ფიქრობთ? ოო, საკმაოდ რთული საკითხია. სხვათა შორის მარტივად მიპასუხო, სიმარტივე გიყვარს. სანამ ეს ჰიბრიდები და იაპონური ავტომობილები შემოვიდოდა, მანამდე ყველა მეყვებოდა მოდას. ანუ მე რა რომ ის X5 უკვე აღარ ვარგა და 300,000-ია გავლილი, ის X5-ია და უნდა ყავდეს რა. იმიტომ რომ X5 უნდა რომ ყავდეს და ეს აქამდე უნდა რომ ხელი გადმოყოს და ისე იაროს რა და ეხა უკვე შედარებით გავათვითცნობიერეთ, რომ ეს ძველი მანქანებში ფულის გადახდას ჯობია ახალი იყოს, ნაკლებად კომფორტული იყოს და ნაკლებად ვთქვათ მაღალი კლასის იყოს და ახალმა ავტომობილმა გვატაროს, ყოველწუთში ხელოსანთან არ მოგვიწიოს სიარული და ასე შემდეგ, ვიდრე რაღაცა ძველი ვიყიდოთ და რადგან ის X5-ის ჯიპია, ამის გულისთვის ყოველწუთში ვიყოთ პოპულარული. ანუ შეგვეცვალა რაღაც. რა თქმა უნდა, შეგვეცვალა, წასულია უფრო ეკოლოგიისკენ, უფრო ჰიბრიდებზე არის ეხა საერთოდ პანიკა, ეგრევე პანიკურად იყიდება ჰიბრიდები და კარგიც არის, იმიტომ რომ ეკოლოგიაზე გვინდა არ გვინდა მოვიდა უკვე ის დრო, რომ უნდა ვიფიქროთ. და ხელისუფლებასაც თუ დაუჯერებთ 2020 წელს ელექტრომობილების ქარხანაც გვექნება. მაგას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არანაირი არც ინფორმაცია მაქვს და არც ვიცი ვინ რა ქარხანას ააშენებს. თუმცა კარგი იქნება, კარგი იქნება. დავით, მოდი ძალიან ავწვით თემას, ხო? ვიდრე დაგემშვიდობები 2 მაის, ანუ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. 2 მაის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ძალიან საინტერესო გალოფეროვანი დრაივით გაჟღენთილი სანახაობა, რომელსაც აიღებს დაც ალბათ ეს ერთ-ერთი მთავარი დეტალია. კი ბატონო, წინა დღეს გვექნება რეგისტრაცია. ნუ მთელი დღე იქ მოსამზადებელი სამუშაოები იქნება და ყოფილი პარლამენტის შენობის ეზოში პარკინგზე გვექნება რეგისტრაცია, სადაც საღამოს დარეგისტრირდებიან მონაწილეები. რეგისტრაცია ასევე გვექნება 2-ში დილით 9 საათიდან 11-მდე, 11-დან უკვე დაიწყება კვალიფიკაცია. და რა შეეხება მაყურებელს, ვინც ფიქრობს მომიდეს თუ არა. ხო, უფრო ალბათ 12 საათიდან. 12 საათიდან დაიწყება ეს ყველაფერი და რაღაც რეგისტრაციას თვალი ატევნონ, ხო? ხო, და ერთი გაფრთხილება მაყურებელს რა. ანუ მე რო არ თქვას ვიღაცამ აქ რატომ მოვედიო? ანუ ყვამლის კლაპა მოგიწევთ ძალიან ბევრის. ანუ ყველგან ყვამლი, ყველგან საბურავის ყვამლი უნდა იყოს აბსოლუტურად და მე მგონი ვინც ვოდიხარ ძილებს იყვარ კიდევაც ეს ყვამლის სუნი შეჯიბრი და რომ მივდივარ ხოლმე შეჯიბს ვატარებ და
შეჯიბრი რო სრულდება და მივდივართ ხოლმე სახლებში, სულ გვაქვს საბურავების სუნი და შემოყრილი დამწვარი საბურავები. მადლობა ვახოხურძიზე სამისთვის, საბურავებს გვაყრის ბლომად და წვავს. ასე რომ ძალიან კარგი სანახაობა, რომელიც დავიტოვებ იმეც, რომ ერთჯერადი არ იქნება და ძალიან ხშირად გაიმართება. მე წარმატებებს გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. Porsche და Audi შემდეგი ვიზიტისთვის უნდა გვიამბო ავტომობილები, მათი კონკურენტუნარიანობა და უნდა შევისწავლოთ, ახლა თქვენ დავალებას გაძლევთ პარალელურ რეჟიმში Porsche-ს და Audi-ს მძღოლების ფსიქოლოგია. Porsche კი არა, Porsche-ს. მათი ძმის მანერა ცოტა რთული იქნება, ხა ჩემი Porsche არის ერთადერთი ერთ-ერთი ავტომობილია Porsche, რომელზეც მისი მწარმოებელი აბსოლუტურად ყველა სანტიმეტრს ექსპერტები სინჯავენ, ამოწმებენ და მოკლედ ძალიან ბევრი ნაფიქრი აქვს Porsche-ს მწარმოებლებს იმისთვის, რომ Porsche იყოს იდეალური. Porsche იყოს Porsche, ხო? კი ბატონო. ასე რომ დეტალები ვიცით, როგორ უნდა მოხვიდეს შემდგომ ეთერში. ამჯერად დაგემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ესეთი ჟრიამბულობა, მხიარულობა გვაჩუქეთ. დროთ დაგემშვიდობები ნახვამდის. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოდი ჩავისვენოთ რამოდენიმე წუთით გადაცემის სტუმარი დავით კუხიანიძე გახლდათ, ასე რომ თუ კი გიყვართ ავტორბოლა, თუ კი გიყვართ დრიფტი, თუ კი გიყვართ აი ეს ძალიან კარგი სანახაობა, არ უნდა შეგეშინდეთო ყვამლის, ასე რომ ყოველას გელოდებით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ყოფილი სამწუხაროდ. 2 მაისს ძალიან კარგი სანახაობა გელოდება. ჩავისვენებთ რამოდენიმე წუთით. 2 მაისი მხოლოდ ამ შემთხვევაში შოუთი არ შემოიფარგლება, სხვა საინტერესო იმედი მაქვს, საინტერესო ღონისძიებები იქნება დაგეგმილი, ასე რომ აუცილებლად უნდა დააგველოდოთ რამეთუ გადაცემის მეორე სტუმარი სხვა ღონისძიებათა ნუსხას წარმოგიდგენთ, გიბრუნდებით რამოდენიმე წუთში დროებით.